აღმოთქუა გულმან ჩემმან სიტყვა იკეთილი და უთხრნე მე საქმენი ჩემნი მეუფესა. ენა ეჩემი საწერ მწიგნობრის სახელოვნისა, შვენიერ სიკეთითა უფრო ის ძეთა კაცთასა. განეფინა მადლი ბაგეთა შენთა, ამისთვის გაკურთხა შენ ღმერთმან ოკუნისამდე. შეიბ მახვილი შენი წელთა შენთა ძლიერო, შვენიერებითა შენითა და სიკეთითა შენითა. და გარდააცუ და წარემართე და სუფევდი ჭეშმარიტებისათვის და სიმშვიდისა და სიმართლისა და გიძღოდი შენ საკველად მარჯვენაი შენი, ისარნი შენნი ლესულ არიან ძლიერო, ერნი შენ ქვეშე დაეცნენ გულითა მტერნი მეუფისანი, საყდარი შენი ღმერთო უკუნითი უკუნისამდე, კვერთხი განგებისაი და კვერთხი სუფევისა შენისაი. შეიყვარე სიმართლე და მოიძულე უსჯულოებაი. ამისთვის გცხო შენ ღმერთმან, ღმერთმან შენმან საცხებელი სიხარულისაი უმეტეს მოყვასთა შენთა. მური და შტახსი და კასიაი სამოსელთაგან შენთა, ტაძართაგან პილოის ძვალისათა, რომელთა გახარე შენ. ასულნი მეუფისანი პატივითა შენითა, დადგა დედოფალი მარჯვენით შენსა, სამოსლითა ოქროქსოვილითა შემკულ და შემოსილ პირად-პირადად. ისმინე, ასულო და იხილე და მოყავ ყური შენი და დაივიწყე ერი შენი და სახლი მამისა შენისაი და გულმან უთქუას მეუფესა სიკეთისა შენისაი, რამე თუ იგი თავადი არს უფალი ღმერთი შენი. და თაყვანისცე მას და ასულმანცა ტუროსისა მან ძღვენითა. პირსა შენსა რიტანიობდენ მდიდარნი ერისანი, ყოველი დიდებაი ასულისა მეუფისა შინაგანა. ფესეუდითა ოქროვანთა შემკულ არს და შემოსილ პირად-პირადად. მიერთუნენ მეუფესა ქალწულნი შემდგომად მისსა, მოყვასნი მისნი მიგერთუნენ შენ. მიგერთუნენ შენ გალობითა და სიხარულითა და შეიყვანნენ იგინი ტაძარსა მეუფისასა. მამათა შენთა წილ იქმნეს შვილნი შენნი და დაადგინნე იგინი მთავრად ყოველსა ქვეყანასა ზედა. მოვიხსენო სახელი შენი ყოველსა შორის თესლსა და თესლსა. ამისთვის ერთა აღგიარონ შენ უკუნისამდე და უკუნითი უკუნისამდე..